მორიგიცვლილება ადგილობრივ ბიუჯეტში ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად რეგიონალური განვითარების ფონდიდან ქუთაის 2 მილიონ ლარზე მეტი გამოიყო. 62000 ლარი ეს არის სატენდერო ეკონომიის შედეგად მიღებული გზების დამატებით კიდე 6 ქუჩის გზების რეაბილიტაციისათვის გამოყოფილი 180000 ლარი დაემატა პროგრამა კორპუს ესეც მეზოების კეთილმოწყობისათვის 250000 ლარი ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაციისათვის არის გამოყოფილი და 1 მილიონი ლარი გამოეყო ბაგაბაღების მშენებლობისათვის ქალაქ ქუთაისში. ამის გარდა 30000 ლარი დაემატა საკალათბურთო კლუბს, რომელმაც ეხლახანს საქართველოს თასი მოიპოვა და მათი პრემირებისათვის ქალაქ ქუთაისის მერიამ გადაწყვიტა რომ დაეჯილდოებინა. ქალაქის მთავარ ფინანსურ დოკუმენტში თანხის ასახვას საკრებულოს ხდომაზე აზრთა სხვადასხვაობა მოხვა. ფრაქცია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსების ზრდა წინა საარჩევნო პერიოდს დაუკავშირა, თუმცა ცვლილებას მხარი მაინც დაუჭირა. ბიუჯეტში მხარი დაუჭირეთ ინფრასტრუქტურულ ცვლილებებს და დავემატა 2 მილიონი ლარი. მერე ისე მოხდა რომ ნაციონალებმაც დაუჭირდნენ მხარი ეთყობა თავიდან ვერ გააცნობიერეს და ამას უკავშირებდნენ რომ წინა საარჩევნოთ რაღაც გულების დასაწერად აკეთებ თქვენ ამას. სინამდვილეში საზოგადოებამ როიცოდეს 2 მილიონზე მეტი ლარი დავამატა ჩვენ ქსების და სანიაღრუების კეთებას ქუთაისში და 17 მილიონზე მეტი დაიხარჯება რომ არ დახარჯულა წელს იმდენი ინფრასტრუქტურულ პროგრამებში. მესმის რომ ინფრასტრუქტურული პროექტები ეს არის თითქოს წინა საარჩევნოები არის, მაგრამ იმდენად საცოდავი და უუნა რომ ხელისუფლება ამას აღარჩივით რომ ეს არის წინა საარჩევნო პროექტი. ოღონდაც რაიმე შეძლო, ოღონდაც რაიმე გააკეთონ, ეს არის ქუთაისური ეგოიზმიდან გამომდინარე და იმდენად დაინტერესებული ვართ იმით რომ ჩვენ ქალაქში რაღაც გაკეთდეს და ჩვენ ქალაქს რაღაც დაეთყოთ, არჩივართ იმას რომ ეს არის წინა საარჩევნო პროექტი. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა ინფრასტრუქტურო პროექტს უჭერთ მხარს იმის გამო რომ ქუთაისში გვინდა რაღაც გაკეთდეს. ხმაურის ფონზე დამტკიცდა საკითხი რომელიც პარკირების საერთო და სპეციალური ადგილების განსაზღვრას ეხება. ცვლილებას ნაციონალმა დეპუტატებმა მხარი არ დაუჭირეს. ჯერ არ გამოსულა ვთქვათ კონკურსზე და თუ ტენდერში ვინ უნდა წაიღოს ქალაქში პარკინგი და კიდევ ამატებენ ახალ პარკინგის ადგილებს. ეს ყველაფერი ზუსტად ბადებს ეჭვს რომ კონკრეტულ პირებთან მიდის მოლაპარაკება პარკინგის თემაზე და არანაირი ვთქვათ კონკურსი არ იქნება და დიდი ეჭვი გვაქვს რომ ეს იქნება მთლიანად მაფიოზური გარიგება. თანაც ცალსახად ნათელია რომ პარკინგი ქალაქში გაძვირდება. საკრებულოს ხდომაზე მერიის კულტურის განათლებისა და ძეგლთა დაცვის სამსახურის დებულება და ბეჭდის ნიმუში დამტკიცდა. დღეს დედაენის დღე აღინიშნება. 36 წლის წინ 1978 წლის 14 აპრილს საქართველოს მოსახლეობამ ინტელიგენციის წარმომადგენლებთან ერთად მასობრივი გამოსვლა მოაწყო და წინახუდგა საბჭოთა კავშირის გადაწყვეტილებას საქართველოში ქართული ენის, როგორც სახელმწიფო ენის გაუქმების შესახებ. ფაქტის გამო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან რუსთაველის გამზირისაკენ 15000-მდე ადამიანი დაიძრა. სტუდენტებსა და ინტელიგენციის წარმომადგენლებს სხვა მოქალაქეები შეუერთდნენ და რუსთაველის გამზირზე თითქმის 100000 ადამიანი შეიკრიბა და პირველად საბჭოთა კავშირის ისტორიაში კომუნისტურმა რეჟიმმა უკან დაიხია. ამიტომ ეს დღე დედაენის დღედ გამოცხადდა და ყოველ წელს აღინიშნება. ქუთაისის მერის მოვალეობის შემსრულებელმა ახლად რეაბილიტირებული დედაენის ძეგლი დაათვალიერა. დღეს ნამდვილად მნიშვნელოვანი დღეა ქართული სახელმწიფოსთვის, დედაენის დღე, ენის, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი, თუ რადგანაც გადარჩა ეს ქვეყანა და ესეთი გაუძლო ამ ისტორიულ ჯიდილს. შესაბამისად დღეს ჩვენ მე მინდა რომ მივლოცონ ქიანად საქართველოს ეს დღე. ჩვენ დღეს ვიმყოფებით დედაენის ძეგლი, ესეთი არსებობს ქალაქში, ქუთაისში. მიმდინარეობს მისი რეაბილიტაცია, ნუ ძირითადი ნაწილი დასრულებულია, თუმცა არის სამუშაოები კიდე დასრულებული. წლები იყო ეს მიტოვებული და ზოგადად ქალაქში იყო ანტისანიტარიის ბუდეთ ქცეული დაჟანგული ძეგლი. ჩვენ სწრაფ რეჟიმში ვეცადეთ, რომ დედაენის დღისთვის ძირითადი სამუშაო ანუ ვიზუალი ყოფილიყო დამთავრებული.
Kutaisshi dedaenis zegli tsud mdgomareobashi iqo da igi reabilitatsias saqiroebda. Adgilobrivi tvitmartvelobis initsiativit moxda zvelis demontaji da akhali daidga. Avtorebi atskhadeben rom samushaoebis sabolot dasrulebuli jer ar aris. Ეს ახლა დამთავრების სტადიაში ეს ჭირდება ალბათ რამოდენიმე დღე, ალბათ ერთი კვირა რომ სრულად დამთავრდეს. ეს არის უკანა ფასადი არის ფაქტიურად რა. და დასრულებული სახეს მიიღებს. მე მადლობელი ვარ უბრალოდ ჩვენი მერიის, რომ ბიუჯეტიდან ეს დაფინანსდა. მე ვარ ავტორი როგორც არქიტექტორი და თანაავტორი ბალონი გიორგი კიკვაძე, რომელიც ძალიან დახმარება გაგვიწია, ესკიზები გააკეთა მხატვრული მხარეს. სასიამოვნო არის რომ ჩვენ ქალაქს აქვს ასეთი მემორიალი ბატონო ვახტანგი ეს გააკეთა სადღაც 30 წლის წინ. მე სხვა რაღაცა ეწერა თავის დროზე, მე დედაენის მემორიალი დაერქვა და ქალაქმა გადაწყვიტა რომ აღდგენილიყო. და ჩემი მე მთხოვეს გამეკეთებია, ანუ გარეული არ სახე უკვე. მე ბევრი არაფერი შემეცდია, უბრალოდ იაკო გოგებაშვილის პორტრეტი დავამატე და ირაკლი აბაშიძის ლექსი დავამატე ენა ჩემო დედაოენა. დედაენის ძეგლის რეაბილიტაციის ერთ-ერთი ინიციატორი საქართველოს მშვიდობის და მეგობრობის ინტელექტუალური კლუბიც იყო. წარმოგიდგეთ, 5 თებერვალს დათარიღებული წერილს, როგორც გუბერნატორსა და იმერეთის გუბერნატორსა და ქალაქის მერიას მიმართე, რომელიც დედაენის მონუმენტი აღსდგარიყო. მოიხსენება ძალიან ცუდ სავალენტო მდგომარეობაში იყო დაჟანგული, გაუბედურებული დედა, სიტყვა დედას ასოები ჩამოვარდნილი ჰქონდა და ასე შემდეგ. მე მინდა დიდი მადლობა გამოუცხადო თქვენ ტელეკომპანიას სრულიად საქართველოს ქართულ საზოგადოებას, ადგილობრივ ხელისუფლებას, ყველას რომ ეს მომენტი აღდგა და ქართული დედაენისათვის პატივცემა ქუთაისმა კიდევ ერთხელ დაადასტურა. დედაენის დღესთან დაკავშირებით ქუთაისში არაერთი ღონისძიება მოეწყო. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში შეკრებილმა არასაპარლამენტო ოპოზიციის წევრებმა დღეს ქართული ენის დაცვასა და მოსალოდნელ საფრთხეებზე ისაუბრეს. პარტია თავისუფალი საქართველოს წევრებმა ყურადღება სავაჭრო დაწესებულებებზე და სასტუმროებზე გაკეთებულ აბრებზეც გაამახვილეს. მათი თქმით, მეპატრონეების მიმართ გარკვეული ტიპის ვალდებულება უნდა არსებობდეს, რათა შენობა ნაგებობებზე ყველა წარწერა ქართულ ენაზე იქნას შესრულებული. 1990 წლიდან უკვე 14 აპრილი აღნიშნება ქართული ენის დღეს. დღეს ორგანიზაცია თავისუფალი პარტია თავისუფალი საქართველოს სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით შეიკრიბა მისი წევრები, შეიკრიბეთ მოქალაქეები. ჩვენ ერთხელ კიდე შევახსენეთ ჩვენს საზოგადოებას, ჩვენს თანამემეულებს, რომ ენა არის უნიკალური საშუალება იმისა, რომ ერმა იარსებოს. ჩვენ გვაქვს უნიკალური ქართული ენა, რომელიც მსოფლიოში 14-ანიდან და უნიკალური დამწერლობა, რომელიც 14 დამწერლობიდან ერთ-ერთი, ამიტომ ჩვენს ენას, ჩვენს სამწელობას ჭირდება საოცარი მოფრთხილება, რათა ის ჩვენ ხელუხლებად გადავცეთ ჩვენს მომავალ თაობებს. და ამისათვის ყველა ქართველმა უნდა ვიბრძოლოთ და უნდა ვაკეთოთ ის საქმე, რასაც ენის სიწმინდის დაცვა ქვია. კამპანია უნდა აწყოს იმაზე, რომ ყველა ქართველმა უფრო გამართულად ისაუბროს და ყველა ქართველმა ამითი პატივისცეს უპირველესობა ქართულ ენას. ამასთან ერთად საფრთხეები, როგორც სახელმწიფოს აქვს, ისე აქვს, რა თქმა უნდა, ენასაც. მრავალმხრივია საფრთხეები და ამას უნდა ყურადღება თვითონ ხელისუფლებისგან. ილია ჭავჭავაძის სახელობის სამეცნიერო ბიბლიოთეკაში ქართული ენის დღისადმი მიძღვნილი ლიტერატურული კონკურსი გაიმართა. მასში მონაწილეობა 20 კონკურსანტმა მიიღო. მათ შორის იყვნენ წერლები, ჟურნალისტები, სტუდენტები და სკოლის მოსწავლეებიც. ნამუშევრები კომპეტენტურმა ჟიურიმ შეაფასა. მათი შემადგენლობა წერლებითა და სამეცნიერო ბიბლიოთეკის თანამშრომლებით განისაზღვრა. ჟიურის თავმჯდომარის განცხადებით თითოეული კონკურსატის ნაშრომში მშობლიური ენის სიყვარული და პატივისცემა იგრძნობოდა. წერის კულტურა გამოამჟავნეს, ქართული ენის სიყვარული გამოამჟავნეს, ენის ისტორია გამოამჟავნეს, ცოდნა, ისტორიის ცოდნა. სხვადასხვა ისეთი ამბებიც არის ჩართულში იქ და წერლური თვისებებიც გამოავლინეს და მოკლედ საინტერესოა. მე ვფიქრობ, ესეთი და მსგავსი შინაარსის ღონისძიებები ძალიან ხშირად უნდა ტარდებოდეს და ალბათ ამის პირველი უპირველესი ადგილი უნდა იყოს დიახაც ბიბლიოთეკა. ჩვენ კვლავაც ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას პირდებით ჩვენს თანამოქალაქეებს. ლიტერატურული კონკურსის 20-ვე მონაწილე სიგელებით დასაჩუქრდა. გამოვლინდა პირველი, მეორე და მესამე ადგილების მფლობელები, ასევე ყველაზე ახალგაზრდა მონაწილეც. კონკურსისათვის საპრიზო ფონდი მერიამ გამოყო. გამარჯვებულებს პრიზები ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა შოთა მურღულიამ პირადად გადასცა. ეს არის ისეთი დღე, როცა ყველამ უნდა გამოხატოს თავისი თაყვანისცემა ენისადმი და ის 2 საათი, რომელიც აქ მე ვიმუშავე, ფაქტიურად ეს იყო ის, რაც აი ენის წერზე მადგას და არ მითქვამს და აი ახავ თქვი და ეს ესე და შეფასდა ეს ყველაფერი. პირველად მივიღე მსგავს კონკურსში მონაწილეობა, დავწერე რეალური ამბავი, რეალურ ქალბატონზე, ფემბე, ასეთი ქალბატონი, ნაწარმოებსაც ფემბე ქვია. ჩემი ფსევდონიმიც ფემბე იყო და მოკლედ იღბლიანი აღმოჩნდა მესამე ადგილზე გავიდა.
შესაძლებლობა ეძლევათ ადამიანებს, ისევ როგორც დამწყეს, ასევე ცნობილ მწერლებს, რომ თავიანთი ნამუშევრები წარმოადგინონ და ჟიურიმ, რა თქმა უნდა, მოახდინა ობიექტურად ამ ყველაფრის შერჩევა. კარგია, რომ ბევრი მონაწილე იყო და კარგია, რომ არსებობს სურვილი და პოტენციალი ამ ქალაქში იმისა, რომ კიდე ახალი ნაწარმოებები შეიქმნას. მსგავსი ტიპის ღონისძიებებს სამეცნიერო ბიბლიოთეკა მომავალშიც გეგმავს. ქართული ენის დღე აღნიშნა არასამთავრობო ორგანიზაცია ძლიერი საქართველოს წარმომადგენლებმა მწერლებთან და საზოგადო მოღვაწეებთან ერთად ღონისძიებაზე ქართული ენის დაცვასა და პატივგებაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს და დამსწრეს საზოგადოებას ის ისტორიული ფაქტები შეახსენეს, რომელიც 36 წლის წინ მშობლიური ენის სახელმწიფო გამოცხადებას მოჰყვა. ჩვენი ორგანიზაცია აღნიშნავს ამ დღეს ღონისძიებით. Კერძოდ ეს დღე უკავშირდება 1978 წლის 14 აპრილის მოვლენებს, როდესაც ქართველი ერი იცავდა თავისი ერის და ენის ღირსებას. ამ დღეს მოსახლეობამ თავის გამოსვლებით მიაღწია, რომ სახელმწიფო ენად გამოცხადებულიყო საქართველოში ქართული ენა. იშვიათად ბოლო, აი წინა საუკუნის ბოლო 30-40 წელიწადში 78 წლის ესეთი აღდგინებული ერთად ყოფი ქართველი ერი, მთავრობა, მხედრობა, სასულიერო, ყველა ერთად შეკრული და იმ ენას, რომელსაც ნენელა მეცოდვილიც ბოლომდე ჯერ კიდევ ვერ ჩავწვდი და ყველამ უნდა ჩაწვდეს, რომ ღვთის ენა რო არის ჩვენი და ყველამ რო უნდა იცოდეს, რომ ჩვენ ენაში ბევრი საიდუმლოებებია. მაპატიეთ, თუ ბევრი ღონისძიებები ვერ მიუძღვენით, მაპატიოს ჩემმა შვილებმა, ჩემმა ახლობლებმა, თუ კიდე კარგად ვერ მივიყვანე ენასთან და ეს ღონისძიებები ყოველთვის ამ წისკვილზე ასხამს წყალს, რომ უფრო გამართულად, უფრო შეგნებულად ჩაწვდნენ ჩვენ ენას. ძალიან საინტერესოა, რომ დღევანდელი დღე ქუთაისმა შეიძლება ვთქვა, რომ ძალიან ვიწრო და სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, მაგრამ ძალიან სასიამოვნო ისაა, რომ ეს აღნიშნა მოხდა ბავშვებთან ერთად, ბავშვებისთვის, მომავალი თაობისთვის. აქ სხვადასხვა თაობის ადამიანები ბრძანდებიან, ვინც ესწრებიან. საინტერესოა, რომ მათ აწუხებთ ქართული ენის მდგომარეობა დღეს. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართული ენის დღისადმი ტრადიციულად მიძღვნილი კვირეული დღეს კონფერენციით გაიხსნა. მასში მონაწილეობას მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის აღსაზრდელები იღებდნენ. მოზარდებმა სახელმწიფო ენის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და თავიანთი ნამუშევრები წარმოადგინეს. ტრადიციულად უნივერსიტეტი ქართული ენის დღისადმი მიძღვნილ კვირეულს ხსნის დღეს და ჩვენც ყოველთვის პირველ დღეს მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლის წრეს უთმობს და მოსწავლეები წარმოადგენენ სხვადასხვა საჭირბოროტო საკითხებზე საინტერესო მოხსენებებს. სამეწერია ამ კონფერენციაში ვიღებ მონაწილეობას, როგორც ისე დღეს ქართული ენის დღეა და ჩვენ ამ ქართული ენის კვირეულს ხსნით, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ყოველწლიურად აქ წერტლის სახელობის უნივერსიტეტში და ვატარებთ კონფერენციას ქართული ენის დღისადმი მიძღვნილს. დღესდღეობით მე წარმოადგენ ტირესა და დეფისთან დაკავშირებულ თემას, ანუ ახსნით, რა მნიშვნელობა აქვს ტირესა და დეფის, როგორ უნდა გამოვიყენოთ ისინი სხვადასხვა წინადადებებში და სხვადასხვა ნაწარმოებებში. სახელმწიფო ენის დღისადმი მიძღვნილ კონფერენციაზე უნივერსიტეტის პროფესორებმა მშობლიური ენის დაცვასა და 14 აპრილის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მოსწავლეებს 1978 წლის ისტორია კიდევ ერთხელ შეახსენეს. 14 აპრილი არის განსაკუთრებული, არა მხოლოდ ისტორიული თვალსაზრისით, არამედ თანამედროვეობის თვალსაზრისითაც. მართალია, 25 წელზე მეტი გავიდა იმ დღიდან, როცა ქართველმა ხალხმა, განსაკუთრებით ახალგაზრდობამ, საკუთარი სიცოცხლის რისკის და საფრთხის ფასად დაიცვა ქართული ენის სახელმწიფოებრივი სტატუსი. არ დაუშვა, რომ ჩვენს კონსტიტუციაში ჩაწერილიყო სხვა ენა, იმ შეგნებით, რომ ქართული ენა იყო საუკუნეთა განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო ენა, იმ შეგნებით, რომ ენა არის ერის სული და გული. ეს ტრადიციათ არის ჩვენ უნივერსიტეტში, ქართული ენის მიმართულება ხელმძღვანელობს ამ ღონისძიებებს და მოედებიან მთელს ქალაქს ჩვენი სტუდენტები და დაურიგებენ ბუკლეტებს იმისას, რომ კიდე ერთხელ დავიცვათ ჩვენი ენა და ვიყოთ ქართულად მოსაუბრე და ქართულად მოაზროვნე ადამიანები. აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში ქართული ენისადმი მიძღვნილ კვირეულში უცხოელი სტუდენტებიც მიიღებენ მონაწილეობას. კვირეულის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა სახის ინტელექტუალური კონკურსებიც.
აგაგი წერეთლი სახელმწიფო უნივერსიტეტში დედაენის დღისადმი მიძღვნილი კვირეული დაიწყო, რომლის ფარგლებშიც კონკურსი ვინ უკეთ წერს ჩატარდა. მასში ქართველი სტუდენტების გარდა მონაწილეობას აზერბაიჯანელი ეროვნების ახალგაზრდებიც იღებენ. გამარჯვებული კვირეულის დასასრულს გამოვლინდება და მას სამახსოვრო საჩუქრები გადაეცემა. ესაა იმ ტრადიციის გაგრძელება, რომელიც აგერ უკვე დიდი ხანი არის ჩვენთან უნივერსიტეტში დამკვიდრებული და აი ეს ღონისძიებები, რომელიც ამ კვირეულის ფარგლებში გაიმართება, კიდევ ერთხელ უსვამს დღას აი ამ დიდ პატივისცემას, მობრძალებას, სიყვარულს, ჭირის უფლურ დამოკიდებულებას, რომელსაც ჩვენ ყველანი და განსაკუთრებით ჩვენი სტუდენტი ახალგაზრდები იჩენენ მშობლიური ქართული ენისადმი, როგორც სახელმწიფო ენისადმი. მე ვფიქრობ, თითოეული სტუდენტი უნდა იღებდეს ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობას, რადგან ქართული ენის დღე არის მნიშვნელოვანი და მიმენდავენ, რომ წარმატებით ჩაივლის დღევანდელი დღეც. ძალიან კარგი მონაცემა არის. მე საქართველოს მოქალაქე ვარ. საქართველოს მინდა საქართველოს ენის ვისწავლო. კონსიდამ ვარ. აქ მონაცემა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. ასოციაცია, რომელიც ბიუჯეტიდან გამოყოფილ თანხებს მონიტორინგს გაუწევს და ინფრასტრუქტურული სამუშაოების მიმდინარეობას გაეცნობა, მრავალბინიანი და ინდივიდუალური საცხოვრებელი სახლების ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების ასოციაციის ინიციატივით დღეიდან განიხილება 2014 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული თანხების მიზნობრიობა საბინაო ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით. შეხვედრაზე საბინაო სამსახურის ყოფილმა უფროსმა და ამჟამინდელმა ასოციაციის თავმჯდომარემ კრებულ საზოგადოებას 2007 წლიდან განხორციელებული საქმიანობა შეახსენა და ბოლო ორ წელს შეადარა, როდესაც ხელისუფლებაში სხვა მართველი გუნდი მოვიდა. ვიწყებთ აქტიურ მუშაობას ბიუჯეტთან დაკავშირებით. გვაქვს ცვლილებები ბოლო ერთ წელიწადნახევრის განმავლობაში, ან ორი წლის განმავლობაში. ამ ცვლილებებზე ვისაუბრეთ. მე ერთი რამე ვიცი, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა, ამ წუთში ვამბობ, რომ დღეის მდგომარეობით ქალაქის ბიუჯეტში იხარჯება თანხები და უფრო მიმართული არის იმისათვის, რომ იყოს საარჩევნო პროცესში გამოყენებული, იმიტომ რომ ჩვენ როცა ვიყავით ანალოგიურ საქმიანობას, როცა ვაწარმოებდით, ჩვენ ვაკეთებდით მარტის ბოლოს უკვე დამთავრებული იყო ყველა სატენდერო მდგომარეობა, მიმდინარეობდა მუშაობები, როგორც ჩემთვისაა დღეს ცნობილი და ამას საბუთებით შემდგომში წარმოუდგენთ ქალაქს. ეს არის ძირითადად საწინასაარჩევნოდ გაკეთებული, აწი ჩატარდება ტენდერები. ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობების თავმჯდომარეები ასოციაციის გეგმებს გაეცნენ. აღნიშნეს, რომ ბოლო პერიოდში პროექტები შედარებით ნაკლები ხორციელდება, ვიდრე ეს იყო წინა წლებში. ასევე ისაუბრეს ბიუჯეტის მიზნობრიობაზე. მე ძალიან მეეჭვება, რა თქმა უნდა, ყველაფერი შესონდეს ჩვენ, ადრე უფრო მეტი იყო დაფინანსება, თითქოს მე-13 არი წელს. ისიც გვინდა, რომ რაში დაიხარჯება, როგორ დაიხარჯება, ჩვენ რა შეგვიძლია გავაკონტროლოთ, რა შეიძლება მაქსიმალურად. მე მუშაობის პერიოდში გამოჩნდება ჩვენ რა შეგვიძლია, რა შეიძლება მოვთხოვოთ და გვინდა, რომ ყველაფერი კარგად იყოს ჩვენი ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ეხლა ჩვენი სურვილით შევიკრიბეთ იმის გამო, რომ რაც გამოიყოფა კიდევ ბიუჯეტში საჩვენო თანხები, აი ეს ბინაზე იქნება, რაზედაც იქნება, ჩვენ თვითონ გავაკონტროლოთ ეს ყველაფერი. შეხვედრაზე ასოციაციის ხელმძღვანელმა ამ კუთხით ევროპის ქვეყნების გამოცდილებაზეც ისაუბრა. ინიციატივა და სამოქალაქო სახელწოდებით აქტივობა ტრენინგ კურსი პედაგოგებისთვის 3 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა მასწავლებელთა პროფესიული გადამზადების ცენტრისა და სამოქალაქო განათლების ასოციაციის ორგანიზებით გამართულ სემინარში 30-მდე მასწავლებელი ჩაერთო. განიხილეს სამოქალაქო განათლების სტრატეგია. მასწავლებლებმა დაიწყეს სამოქალაქო განათლების სტრატეგიის განხილვა და დასახეს, დაინახეს პრობლემები, ამ პრობლემების გადაჭრის გზები და ინიციატივები დასახეს, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ საგნის გაღრმებული სწავლება სკოლებში და ამასთანავე ყველაზე მეტი ღირებული არის ის, რომ დღეს მიმდინარეობს დოკუმენტური ფილმებით სწავლება, რომ მოსწავლეებმა ნახონ დოკუმენტური ფილმებით შეისწავლონ ადამიანის უფლებების, შეზღუდვის შესაძლებლობის მქონე ადამიანების პრობლემების დანახვა და მისი მოგვარების გზა. ძალიან სასიამოვნოა, ამ ტრენინგმა ჩვენ ბევრი რამ მოგცა. აქ იყო განხილვის საკითხები თანამშრომლობა მოტივაციაზე, 2014 წლის სამოქალაქო განათლების სტრატეგია განვიხილეთ, რომელიც ჩვენთვის აქამდე უცნობი იყო და ეს ახალი დოკუმენტია. ძალიან ნაყოფიერად გავეცანით და დავამუშავეთ ის გუშინდელ სესიებზე.
აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით საქველმოქმედო ფონდ საქართველოს კარიტასის ბავშვთა დღის ცენტრმა სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის შემოქმედებითი საღამო მოაწყო. ღონისძიებაზე მოწვეულმა პატარებმა ქართული და უცხოური სიმღერები ბენდ ურსას წევრებთან ერთად შეასრულეს. საქველმოქმედო ფონდ კარიტასის და ბენდ ურსას წევრების თქმით, მსგავსი სახის საღამოები მოზარდებისთვის ხშირად უნდა იმართებოდეს. ჩვენ შევდივართ ბრწყინვალე შვიდეულის კვირაში და ჩვენ ამ სადღესასწაულო დღეებისათვის გვინდოდა ბავშვებისთვის პატარა საჩუქარი გაგვეკეთებია. ამისათვის მოვიწვიეთ თბილისიდან ჯგუფი ურსა, რომელიც არის ახალგაზრდა პერსპექტიული ჯგუფი. ისინი ასრულებენ ქართულ ხალხურ სიმღერებს თანამედროვე არანჟირებით და იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ბავშვები დღეს კარგად გაერთვებიან და იხალისებენ. ჩემს მეგობრებთან ერთად გადავწყვიტე, რომ ესეთი ღონისძიება გვეჩუქებინა ქუთაისელი ბავშვებისთვის და რა ვიცი, თქვენც ხედავთ, რომ მე მგონი ყველაფერი ხუთიანზე გამოდის, იმიტომ ბავშვები ჩაერთნენ და ძალიან კმაყოფილია მგონი ყველა. ეს ცენტრი არის ძალიან კარგი ცენტრი, აქ 6 წელია რაც დავდივარ. ეს ღონისძიება ეხება აღდგომის კვირეულს და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ღონისძიების პროდიუსერებს. დღეიდან ნების შვიდეული დაიწყო, ტაძრებში ლოცვები გაძლიერდება. ორშაბათს, სამშაბათს და ოთხშაბათს პირველ შეწირული იკითხება. ხუთშაბათს ბაგრატის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში ქუთათელგაენათელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე ფეხბანვის რიტუალს შეასრულებს. წაიკითხება სახარება. პარასკევს დღის მეორე ნახევარში ტაძრებში გარდამოხსნა შესრულდება. შაბათს ლოცვა და წირვა აღევლინება. საღამოს კი ცისკარი დაიწყება, რომელიც აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულით დაგვირგვინდება. შვიდეული ამ ეს კვირა დატვირთული არის უაღრესა დიდი ლოცვებით. უპირველეს ყოვლისა დღეს არის ორშაბათი პირველ შეწირული, ხვალ პირველ შეწირული, სამშაბათს, ოთხშაბათს პირველ შეწირული, ხუთშაბათს იქმნება სახარებების კითხვა. ამავე დროს ისე როგორც უფალმა იესო ქრისტემ დაითამდაბლა თავი და მოწაფეებს თვისას დაბანა ფეხი, ასევე უწმინდეს და უნეტარეს და ჩვენ სეპარქიაში კი ბაგრატის ტაძარზე მისი მაღალ ყოვლადმოსამდელოესი ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი მოძღვრებს და ამბანს ფენს, რაც ნიშნავს უდიდეს სიმდაბლეს. ამავე დროს შაბათ ჩატარდება ლოცვა, წირვა და შაბათ ხამის 12 საათზე დაიწყება ბრწყინვალე აღდგომის ცისკარი და სრულიად საქართველო მართლმადიდებლური სამყარო იზეიმებს, ასევე მრევლი ეზიარება და უფალმა ღმერთთან, რამეთვე ეს არის სიცოცხლე სიცოცხლეში და აღზავება ჩვენი წმენის აღდგომა და ამაღლება, დაგლოცოთ უფალმა ღმერთთან და მისი მადლი არ მოაკლოს სრულიად საქართველოს. მერის მოვალეობის შემსრულებელი შოთა მურღულია საერთაშორისო ტურნირებში გამარჯვებულ ქუთაისელ სპორტსმენებს და მათ მწვრთნელებს შეხვდა. შოთა მურღულიამ საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელთან და სპორტის სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად ძიუდოში ევროპის პირველობის და მესამე ადგილის მფლობელებს გამარჯვება მიულოცა და სამომავლოდ მათ მხარდაჭერას დაპირდა. დღეს ჩვენ შევხვდით გამარჯვებულ სპორტსმენებს, რომლებმაც საკმაოდ კარგი შედეგი აჩვენეს, ანუ ევროპაზე შემთხვევაში პირველობა, მეორე შემთხვევაში საპრიზო ადგილი. როგორც დღეს გვაცნობეს, კიდე ესე იგი პირველი ადგილი სხვა სახეობაში ავიღეთ. მე ძალიან მოხარული ვარ და მიხარია, რომ ზოგადად ქალაქში სპორტი ვითარდება. შესაბამისად ამ ადამიანებს ჩვენ მიულოცეთ და უბრალოდ დავაფიქსირეთ ჩვენი პატივისცემა. საბერძნეთის ქალაქ სალონიკში ჩატარდა ევროპის პირველობა, სადაც მძიმე ძვენ კატეგორიაში პირველი ადგილი მოიპოვე. და რა ვიცი, დღეს შევხვდით ქალაქ ქუთაისის მერს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს თვითონ სპორტსმენისთვის, როდესაც თავისი ქალაქი ესე აფასებს და ესეთი ყურადღება ექცევა და რავი, დიდი მადლობა ქალაქ ქუთაისის მერიას. ბეზონდან მოული ჭიდაობა ფინეთის დედაქალაქში ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი და რავიღა მესამე ადგილი დავიკავე, მესამე საპრიზო ადგილი. თეიმურაზ არჩაიას სახელობის ტურნირი ინდორ ჰოკეიში დასრულდა. შეჯიბრის 3 დღის განმავლობაში ქუთაისის სპორტის სასახლეში მიმდინარეობდა. გამარჯვებული გუნდები მომავალში საერთაშორისო ტურნირებში ჩაერთვებიან. საპრიზო ადგილზე გასულ სპორტსმენებს მედლები და დიპლომები გადაეცათ. ტურნირი ტრადიციულია და ეს ქალაქის ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური მხარდაჭერით იმართება.
მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო ტურნირი. პირველ რიგში იმ ხრივ, რომ ამ ტურნირზე იკვეთება ის საქართველოს გუნდები, რომლებიც შემდგომ ღებულობენ მონაწილეობას როგორც საქართველოს ეროვნულ პირველობაზე, ასევე საერთაშორისო ტურნირზე და ასევე სპორტის ამსახეობის პოპულარიზებისათვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ეს ტურნირი და ტრადიციული. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს და მომდენო წლებსაც გაგრძელდება ეს ტურნირი და ძალიან კარგი ტრადიციაა, რომ ამ ტურნირს მუდმივად ქუთაისი მასპინძლობს. ტურნირი თანდათან დონე, პოკერის დონე იწევს თანდათან და ესე ადვილი მოსაპოვებელი არა არც ჩემპიონობა და არც ამ ტურნირში გამარჯვება. სასიხარულოა, რომ ძალიან თავდადებულ ბრძოლაში გაიმარჯვენ ქუთაისლებმა. ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიულ სახელმწიფო თეატრი პროექტ შექსპირიადას მასპინძლობს. კვირეული შექსპირის დაბადებიდან 450 წლის თავს ეძღვნება და მას წელს მთელი მსოფლიო აღნიშნავს. პროექტის ფარგლებში ქუთაის საქართველოს ისწამყვანი თეატრები ესტუმრნენ, რომელთა რეპერტუარში ძირითადად შექსპირის პიესების მიხედვით დადგმული სპექტაკლებია. გაგრძელდება ფესტივალი ამ კვირასა და იმ კვირაში, სულ იქნება ნაჩვენები 5 სპექტაკლი. დღეს წარმოდგენილი იქნება თუმანიშვილის თეატრის R+G რომეო და ჯულიეტა, ხვალ არის მოზარდ მაყურებელთა თეატრი თბილისიდან, ისინი წარმოადგენენ რომეოს და ჯულიეტას. შემდეგ ფესტივალი გაგრძელდება 16 აპრილს, სადაც ნაჩვენები იქნება მარჯანიშვილის სახელობის თეატრის სპექტაკლი როგორც გენებოთ და იმ კვირაში შემოგთავაზებთ 2 სპექტაკლს. ეს გახლავთ დავით დოიაშვილის მაკვეტი და 23 რიცხვში ჩვენი თეატრის უკანასკნელი პრემიერა რაც იყო მაკვეტი, რომელიც დადგა რეჟისორმა ვანო ხუციშვილმა. 14 აპრილიდან ქუთაისში მასპინძლობს კირგოლოს თეატრალურ კირგოლოს, რომელიც მიზნული არის შექსპირისადმი. წელს სრულდება შექსპირის დაბადებიდან 450 წლის თავი და მთელი მსოფლიო აღნიშნავს ამ თარიღს, ჩვენც გამოეხმაროთ ამ თარიღის აღნიშნას და ამ კვირეულის ფარგლებში ქუთაისს ეწვევა სხვადასხვა თეატრები, რომელთა რეპერტუარშიც არის შექსპირის პიესების მიერ დადგმული სპექტაკლები. ჩვენ მოხარული ვართ, რომ ვიმყოფებით ქუთაისში ამ შესანიშნავ ფესტივალზე, შექსპირის ფესტივალზე. მოხარული ვართ, რომ ჩვენ ხსნით ამ კვირეულს და ჩვენ წარმოვადგენთ მიხელ მარმარინოსის მიერ დადგმულ სპექტაკლს. ეს ბერძენი ცნობილი ევროპელი რეჟისორია, რომეო და ჯულიეტა შექსპირის მიხედვით. ეს არის უფრო ექსპერიმენტული დადგმა და მე ვფიქრობ, რომ ქუთაისელი მაყურებელი მას ძალიან კარგად მიიღებს, უფრო თბილისში ძალიან მოწონს. მეცხრე საჯარო სკოლაში დედაენის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება ჩატარდა. ის პირველი კლასის მოსწავლეებმა გახსნეს და ამფანის 33-ვე ასოპგერა სიმღერებითა და ლექსებით წარმოადგინეს. სკოლაში დღესვე ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა გაიმართა. მაშინ როგორც მოსწავლეები, ასევე დირექტორი და მასწავლებლები ჩაერთვნენ. დღეს ტრადიციულად აღნიშნავთ ქართული ენის დღეს. მეცხრე სკოლის მოსწავლეებმა წაიკითხეს საჯაროდ ვეფხისტყაოსანი, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის, ვინაიდან ვეფხისტყაოსანი არის ქართველი ხალხის უკვდავი ძეგლი, რომელსაც უნდა ეცნობ ეს თითოეული ჩვენი მომავალი თაობის წარმომადგენელი, თითოეული ჩვენი მოსწავლე, ახალგაზრდა, რომელიც აგრძელებს საქართველოს მომავალს და მე დარწმუნებული ვარ, მათთვის ეს დღე არ ჩაივლის უკვალოდ და იქნება მთელი ცხოვრების ვანდელზე სააგზური. იკითხონ ვეფხისტყაოსანი და უყვარდათ ვეფხისტყაოსანი? ბავშვებს ძალიან უყვართ ვეფხისტყაოსანი და თქვენ ალბათ ნახავთ მათ ნამუშევრებს, მათ ფრაზებს, აფორიზმებს, სულ და გული ჩადეს ვეფხისტყაოსნის კითხვაში და კარგადაც ართმევენ თავს. ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა დევიზი ჩვენ გვიყვარს ვეფხისტყაოსანი ჩატარდა. მოსწავლეებმა პოემიდან სხვადასხვა ეპიზოდები წაიკითხეს. ბავშვები თვლიან, რომ მსგავსი სახის აქტივობები აუცილებელია.
თანაც წავიკითხე რამოდენიმე სტროფი ვეფხისტყაოსის, ძალიან კმაყოფილი ვარ და მე ვთვლი რომ დღევანდელმა ბავშვებმა აუცილებლად უნდა ჩაატარონ ესეთი ღონისძიებები, რადგანაც არ მოხდეს ჩვენ მშობლიური ენის დავიწყება და მისი ისტორიის დავიწყება. 14 აპრილი არის ენის გადარჩენის დღე და ჩვენ ამ დღეს მიუძღვენით ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვა. მე ვიყავი ჩართული ვეფხისტყაოსნის კითხვაში, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ეს. ქუთაისის მეცხრე საჯარო სკოლაში დედა ენის დღისადმი მიწვნილი ღონისძიებები მთელი კვირის განმავლობაში მიმდინარეობდა, რომელიც ვეფხისტყაოსნის საჯარო კითხვით დასრულდა.